Dedakalaksimeria a găsit trei gamzeri și a dat didubis chidis masштабul de strul reabilitației sitzreps. Proiectul este განხორციელება ხორციელება ამ დგომის ბრწყინვალე დღესასწაულის შემდეგ დაიწყება. Dedakalakis meri მოსახლეობას აფრთხილებს, რომ მსგავსი მასშტაბის პროექტების განხორციელება გადაადგილების თვალსაზრისით გარკვეულ დისკომფორტს შექმნის, რითვისაც მოქალაქეებს თანადგომისკენ მოუწოდებს. Მაკოლორ კიფანიძე გიამბობთ. Ძალიან კარგია, მოხარული ვარ, რომ გაკეთდება ყველაფერი. Ამ ადგილზე სარეაბილიტაციო პროექტის დაწყებას ალბათ განსაკუთრებით ის ადამიანები ელოდებიან, რომლებიც უკვე წლებია აქ ცხოვრობენ. Იციან, რომ მალე წერეთლის გამზირი ახალ სიცოცხლეს შეიძენს და დედაქალაქს ინფრასტრუქტურულად გამართული კიდევ ერთი ცენტრალური ქუჩა ექნება. Ეს პროსპექტი გაკეთდება, მაგრამ აი შესასვლელი ქუჩები თუ იმასაც მიაყოლებენ. Paralelurat, ძალიან კარგი იქნება. Თუ უკეთესად იქნება, ბუნებრივია, მოხარული იქნები და მხარ დაუჭერთ. Გადაწყვეტილება უკვე მიღებული ახლა წერეთლის გამზირის დროა. Მერმა მასშტაბური პროექტის დაწყების თარიღიც დაასახელა. აპრილის ბოლოს ამ გამზირზე უკვე სხვა სურათი იქნება. Დაიწყება მთელი რიგი ინფრასტრუქტურული სამუშაოები. საზოგადოებრივი ტრანსპორტისთვის კი გამოიყოფა სამოძრაო ზოლი და იგეგმება გამწვანებაც. Დამონტაჟებული იქნება ახალი განათების ბოძები, გზის სავალ ნაწილზე ასფალტის ახალი საფარი დაიგება, ხოლო საზოგადოებრივი ტრანსპორტისთვის გზის სავალი ნაწილიდან გამოიყოფა ავტობუსის ზოლი. გამზირზე არსებული ინფრასტრუქტურა ადაპტირდება შიშომოპირთათვის. Წერეთლის გამზირზე სამუშაოები რამდენიმე ეტაპად განხორციელდება. თავდაპირველად ერთი მიმართულება მთლიანად ჩაიკეტება. Დარჩენილი მეორე ნაწილი კი საავტომობილო მოძრაობისთვის ორმხრივი გახდება. Მერიის სატრანსპორტო სამსახურმა გადაადგილების სქემაც შეიმუშავა. Პირველი ეტაპი არის დინამო სტადიონიდან შალიკაშვილის ხიდამდე. Მთლიანად მარცხენა ზოლზე იქნება სამუშაოები. Შემდეგ ეტაპზე იგივე მოძრაობის პრინციპით მარჯვენა მხარეს განხორციელდება სამუშაოები და მარცხენა მხარე გაიხსნება. Შესაბამისად ყველა დამაკავშირებელი ქუჩები დაიკეტება საჭიროებიდან გამომდინარე. Სრულად ამორტიზირებული არის როგორც მიწისქვეშა კომუნიკაციები, ასევე ასფალტის ზედაპირი და სავალი ნაწილი. Ამიტომ ფაქტიურად აუცილებლობას წარმოადგენს, რომ დაუყოვნებლივ მოხდეს ამ სამუშაოების განხორციელება. Მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ მოსახლეობას ნაკლები დისკომფორტი შეუქმნათ. Წერეთლის გამზირის პარალელურად განახლდება ეგრეთ წოდებული დიდუბის ხიდიც. 152 მეტრის სიგრძის ტერიტორიას სრული რეაბილიტაცია ჩაუტარდება. გარემონტდება გზის სავალი ნაწილი და ტროტუარი. Იგეგმება შოთა შალიკაშვილის ხიდის რეაბილიტაცია, რომელიც არის 1953 წელს აშენებული და იმის მერე რეაბილიტაცია არ ჩატარებია აღნიშნულ ხიდს და ესეც მნიშვნელოვანი პროექტია. Საბოლოო ჯამში ძალიან ლამაზ გამზირს მივიღებთ. Წერეთლის გამზირის რეაბილიტაცია 28.400.000 ლარი დაჯდება, დიდუბის ხიდისთვის კი 4 მილიონი ლარია გამოყოფილი. Სამუშაოების დასრულების სავარაუდო თარიღი 2024 წლის იანვარია.